მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ C#-ზე საუბარს და ვაგრძელებთ მასივების თემას. დღეს გვაქვს საკმაოდ საინტერესო ლექცია, ეს არის ინდექსები და დიაპაზონები. განსაკუთრებით საინტერესოა ეს თემა იმ კუთხით, რომ ეს თემა არის ახალი, ანუ ახალი ზოგადად C#N-ისთვის. ჩვენ ვიცით, რომ C#-ი ასე ვთქვათ ძალიან სწრაფად და მუდმივად განვითარებადი ენა გახლავთ. გაარსებობს ენის სხვადასხვა ვერსიები, ამ მომენტისთვის არსებობს ენის უკანასკნელი ვერსია, ეს არის C#8 და 0, ანუ ამ მომენტისთვის ჩვენ ვიყენებთ C#-ის მერვე ვერსიას. თუმცა თუ ჩავხედავთ Microsoft-ის დოკუმენტაციას, იქ არის რაღაცეები გაწერილი, ანუ მე-9 ვერსიისთვისაც, ხო, ანუ რა დაემატება ახალი C#9 და 0-ს. მაგრამ ამ მომენტში ჩვენ რაც C#8 და 0-ს ვიყენებთ და აი ამ ბმულს, რომელსაც ეკრანზე ხედავთ და ვიდეოს აღწერაშიც დავდებ, აი აქ დეტალურად არის, ასე ვთქვათ, აღწერილი თუ რა დაემატა, რა ახალი, ასე ვთქვათ, თემები დაემატა C#8 და 0-ს და რითი გაუმჯობესდა იგი თავის წინამორბედებთან შედარებით. სწორედ ამ თემაზე, აი ამ ახალ დამატებულ ერთ-ერთ თემაზე გვექნება დღეს საუბარი. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს თემა საინტერესოა პირველ რიგში მასივის კონტექსტიდან და მასივის თვალთახედვიდან გამომდინარე. ამიტომ სანამ დავიწყებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს გაკვეთილს, მინდა რომ პირველ რაც გავაკეთოთ, ყველა დავწუნდეთ რომ ვაკეთებთ .NET Core-ის პროექტს და ასევე როცა გავხსნათ Solution Explorer-ი და ჩვენს პროექტზე დავდგეთ და properties-ში შევამოწმოთ, რომ ვიყენებთ .NET Core-ის ან 3 და 0 ვერსიას, ან 3 და 1 ვერსიას. ანუ არა 3 და 0-ზე დაბლამდგომ ვერსიებს, იმიტომ რომ ეს ინდექსები და დიაპაზონები, რომელზეც დღეს მინდა რომ ვისაუბრო, სწორედ დაემატა .NET Core 3 და 0 ვერსიიდან მზევით, ხო? ნუ ხედავთ, რომ მე მიყენია .NET Core 3 და 1 ვერსია. შესაბამისად, ამ ინდექსმა და დიაპაზონმა უნდა იმუშაოს. ხო, იმისთვის რომ გავიგოთ და მივხვდეთ როგორ მუშაობს ახალი ინდექსების და დიაპაზონების თემა, ანუ ახალ C#8-ში, ჩვენ დაგვჭირდება ესეთი მარტივი მთელი რიცხვების მასივი, რომელიც ჩვენ შევქმნით და ვიცით, რასაც ნიშნავს და როგორც იქნება წინა გაკვეთილებიდან გამომდინარე. მოკლედ დავწეროთ ჩვეულებრივი console write line-ი და გავიხსენოთ ესეთი რაღაც, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ მასივის რომელიმე ელემენტი დავბეჭდოთ კონსოლში, ჩვენ უნდა მივუთითოთ მასივის სახელი და ოთხკუთხედის ფრჩხილებში უნდა მივუთითოთ იმ ელემენტის ინდექსი, ხო? დავუშვათ მივუთითოთ ნულიანი, გავუშვათ და დავინახავთ, რომ მასივის პირველი ელემენტი დაიბეჭდება ჩვენს კონსოლში. მოდი ახლა დავბეჭდოთ მასივის ბოლო ელემენტი. ამისთვის მივუწდეთ myArrays და მივუწდეთ ჩვენს ბოლო ინდექსს. ეს არის მე-5 ინდექსი, ხო? შესაბამისად, თუ გავუშვებთ, ხედავთ, რომ იბეჭდება ბოლო ელემენტი, რომელიც მოთავსებულია ჩვენს მასივში. ხო, ნუ ეხლა დავუშვათ წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ ეს მასივი მოვიდა საიდანღაც და ჩვენ არ ვიცით რა ზომისაა. ნუ ბეჭდა 5-იან ელემენტს, მაგრამ რეალურად აქ სხვა რაღაცა რიცხვი წერია ბოლოში და მაინც იბეჭდება 90, ხო? მაგრამ 90 ვიცით რომ არ არის ბოლო ელემენტი, ხო? ბოლო ელემენტი არის აი ეს, რაც მივუთითე ბოლოს, 128. ნუ ასეთ შემთხვევაში ცხადია რომ ესე პირდაპირ hard-code-ად ინდექსის ნომერი არ უნდა მიმეთითებინა, ხო? რაღაცა უფრო ელეგანტური გადაწყვეტილება უნდა მომეფიქრებინა. ასეთ შემთხვევაში მოვიქცეოდით ესე, დავწერთ myArrays length და ამას გამოვაკლებდით 1-იანს, ხო? ნუ კი ბატონო, myArrays length ეღებდა მთლიანი მასივის ზომას, ამ მთლიანი მასივის ზომას დააკლებ და 1-იანს და შესაბამისად მივიღებდით ბოლო ინდექსს, ხო? შესაბამისად ეხლა რამდენი ელემენტიც არ უნდა ჩაემატოს ამ ჩემს მასივში ჩემგან დამოუკიდებლად, ეს ყოველთვის გამოიტანდა ბოლო ინდექსს.
ხო, ესეც შეიძლება დაწერა და პრობლემა არ არის. ანუ აქამდე ესე ვაკეთებდით, მაგრამ ასე ვთქვათ, C# Pro-ში დაემატა ახალი ოპერატორი, რომელიც სპეციალურად ამ საქმის გაადვილებისთვის არის მოგონილი. აქედან გამომდინარე ეს დავშალოთ links-1 და myArray-ში შიგნით დავწეროთ ესეთი ოპერატორი. ეს ნიშნავს, ამას ვეძახით ბიტური ოპერატორი არა. ნუ ესე ეწოდება ამ ოპერატორს. Shift და 6-იანს თუ დავაწვევთ კლავიატურაზე, მივიღებთ ასე ვთქვათ ამ ოპერატორს, იმიტომ რომ ის არც ისე ხა რეალურ ცხოვრებაში არც ისე ხშირად გამოყენებადი ოპერატორია, ხო? შესაძლოა თუ დავწერთ ესეთ ოპერატორს და დავწერთ 1-იანს და გავუშვებთ, ხედავთ რომ მივიღებთ ბოლო ელემენტს, რომელიც ჩავამატეთ ჩვენს მასივში. ანუ ეს ოპერატორი ეუბნება ჩვენს Visual Studio-ს, რომ მასივის iterაცია დაიწყე არა თავიდან, არამედ წამოყევი ბოლოდან. ხოლო ეს 1-იანი კიდე ეუბნება, რომ ბოლოდან რო წამოყვები, პირველივე ელემენტი დაბეჭდეო. ანუ აქედან დავუკვირდით მნიშვნელობას. თუ მივყვებით თავიდან, ანუ მარცხნიდან მარჯვნივ, ჩვეულებრივ კლასიკური გაგებით ვიცით, რომ ჩვენი მასივის iterაცია იწყება 0-დან. ხოლო თუ ვიყენებთ აი ამ ოპერატორს და მოვყვებით უკნიდან, აქედან ამ ოპერატორის გამოყენებით ჩვენი მასივის პირველი ელემენტი ინახება არა 0 ინდექსზე, არამედ პირველ ინდექსზე. შესაბამისად, თუ დავწერ 1-იანს, დაბეჭდავს აი ამ ბოლო ელემენტს. თუ დავწერ 2-იანს, დაბეჭდავს ბოლოს წინას, ანუ 128-ს, ხო? ნუ ამას მიხვდით როგორც მუშაობს. კიდე ერთხელ თუ ვიყენებთ ამ ოპერატორს, ესე იგი მოვყვებით მასივს უკნიდან, მეორე მხრიდან და თუ მოვყვებით მასივს მეორე მხრიდან, ამ ოპერატორის შემთხვევაში მასივის ათვლა იწყება ინდექსიდან 1 და არა 0. ანუ მე თუ დავსვათ ესეთ ოპერატორს და დავუწერ აქ 0-იანს და გავუშვებ, მოხდება index out of range exception, იმიტომ რომ ეს ჩანაწერი იდენტური არის აი ესეთი ჩანაწერისა, რომ მე უბრალოდ დავსვა -1 ჩემს ინდექსატორებში. ეს რო გავუშვა, ხდება იგივე out of range exception. ანუ თუ მოვყვებით ბოლოდან და ვიყენებთ აი ამ ოპერატორს, დავიმახსოვროთ, რომ პირველი ელემენტი აღინიშნება ინდექსით 1. თუ მივყვებით მარცხნიდან, პირველი ელემენტი აღინიშნება ინდექსით 0. ხო, ანუ ეს რაღაცა ოპერატორი, ნუ ვიფიქრებთ ალბათ, რომ ნუ ჯობდა შეიძლება ისე ჩაგვეწერა, ხო, ნუ იმიტომ რომ ისე ვართ მიჩვეულები. საქმე იმაშია, რომ ეს ოპერატორი ძალიან კომფორტულად მუშაობს მეორე კომპონენტთან, რომელიც C# Pro-ში დაემატა და ამ კომპონენტს ეწოდება დიაპაზონი. მოდი ახლა ვნახოთ რა არის დიაპაზონი და როგორ მუშაობს იგი. განვიხილოთ დიაპაზონი ამავე მაგალითის საფუძველზე, ოღონდ console write line-ი წავშალოთ. ხო, დიაპაზონის დანიშნულება ამ სიტყვიდან გამომდინარე ხვდებით, ხო, რა არის, რომ რაღაცა დიაპაზონში მასივის ელემენტები უნდა ამბოუკრიფო დავუშვათ მითებული დიაპაზონიდან, ანუ დავუშვათ რაღაცა დიაპაზონს მიუთებს საწყის მნიშვნელობას და საბოლოოს და იმის დიაპაზონში რა რიცხვებით მოყვება, ისინი უნდა ამოვიღო. ანუ აქედან მივიდივართ მეორე დასკვნამდე, თუ რამდენიმე რიცხვს ვიღებ, ანუ უბრალოდ სლათში აი ამ ამოკრეფილ რიცხვებს ვერ შევინახავ, ხო? აქედან გამომდინარე დამჭირდება რაღაცა მასივი, მეორე მასივი, სადაც დიაპაზონის რიცხვებს შევინახავ და დავიმახსოვრებ. ამიტომ შევქმნათ ახალი მასივი, რომელსაც დავარქმევთ int myArray_ors და მას მივანიჭებთ მნიშვნელობას, ანუ კონკრეტულ დიაპაზონიდან. ამიტომ დავწვევთ myArray2 უდრის myArray, ანუ პირველი მასივი, 4-კუთხედი ფრჩხილები და ესეთი ჩანაწერი. დავუშვათ 0-იანი, ანუ თავიდან გვინდა რომ მოვყვეთ და 2 ცალი წერტილი და დავუშვათ მესამე ინდექსი, ხო? ანუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენ დიაპაზონის გამართლა დაიწყოს 0-დან, ანუ პირველი ელემენტიდან მესამე ელემენტამდე. აი ესეთი ჩანაწერი, ესეთი დასმული 2 წერტილი არის ახალი ჩანაწერი C#-ისთვის და ძალიან მოსახერხებელი არის გამოსაყენებლად. მოდი ახლა დავუსვათ console write line-თან დებაგერი. გავუშვა და ვნახოთ რას დაგვიბრუნებს ეს ჩვენი myArray2. ნუ თუ გავუშვებთ, დავინახავთ რომ myArray2-მა დაიმახსოვრა, ანუ ამოკრიფა ამ მასივიდან 3 ელემენტი. პირველი ელემენტი არის 0 ინდექსზე შენახული 2-იანი, მეორე არის 10-იანი და მესამე არის 5-იანი. ანუ 0, 1 და 2 ელემენტები ამოკრიფა
და ამოკლიფა ძალიან მარტივად აი ამ ჩანაწერის გამოყენებით. ხო, მეორენაირად როგორც შეგვიძლია ჩავწეროთ, თუ დაუშვათ გვინდა რომ თავიდან მოყვეთ და ანუ თავიდან მოყვეთ და რაღაც დონემდე გავიდეთ, შეგვიძლია ეს ნული საერთოდ მოუშალოთ. თუ გავუშვებთ, დავინახავთ, რომ აბსოლუტურად იდენტურ ჩანაწერს მივიღებთ, ხო? ანუ ცარიას თუ დავტოვებთ პირველ ველს, ანუ საწყის რეინჯს თუ არ მიუთითებთ, ეს მაინც შეუძლებლად იმუშავებს და მიხვდება ჩაფლის, რომ ანუ უნდა წამოყვეს თავიდან. ну ანალოგიურად შეგვიძლია მოვიქცეთ ბოლო ანუ მეორე საზღვრამდე, ხო, მეორე რეინჯამდე. თუ ამ ჩვენ 3-იანს არ დავწერთ და დავუშვათ დავწერთ თავში რაღაცა რიცხვს, მაგალითად 4-იანს, ეს ადგება და მე-4 ინდექსის შენახული რიცხვიდან გაყვება და ბოლომდე რაც არის, იმას დააბრუნებს. აი მაგალითად, თუ გავუშვებთ ესე ჩანაწერს, დავინახავთ რომ დააბრუნა 4 ელემენტი, პირველი არის 69, 90, ასე რომ ანუ აი აქედან, ანუ 0, 1, 2, 3 და მე-4 ელემენტიდან გაყვება ბოლომდე და დააბრუნებს ყველა ელემენტს. 54-ის ჩართვლით. თუ ჩვენ დავუშვათ მიუთითებით 4-დან 5-მდე და გავუშვებდით, ან დავუწერთ 4-დან 6-მდე, გავუშვებდით, დავინახავდით, რომ ეს ამოკრიფავდა 2 ელემენტს, ანუ 69-ს და ამოიღებდა 90-ს. კი ვწერთ აქ 6-იანს. მაგრამ რეალურად ბოლოს აიღებს მე-5 ინდექსის შენახულს რა. ანუ მე-6 ინდექსი აღარ ითვლება. ანუ ესეც წაიკითხეთ. ანუ 4-დან 6-მდე. ანუ მე-6 ინდექსის შენახულს აღარ დაბეჭდავს. შესაბამისად დაბეჭდავს, რადგან 6-მდე, ესე იგი დაბეჭდავს ბოლოს დაბეჭდავს მე-5 ინდექსზე შენახულ რიცხვს. ხო, ესე მუშაობენ დიაპაზონები ამ პრინციპით, იმედია გასაგებია ყველაფერი. თუ ამ ინდექსს და დიაპაზონებს ერთად გამოვიყენებთ, ანუ ერთმანეთთან კომბინაციაში, მათი ფუნქციონალი კიდევ უფრო გაიზრდება და გამრავალფეროვნება. ხო, მოდი ახლა სანამ ვნახავთ ესენი ერთად კომბინაციაში როგორ გამოვიყენოთ, შევიხედოთ ცოტა ფარდის მიღმა და ვნახოთ რა დგას და რა არ დგას ამ ინდექსების და დიაპაზონების უკან. ანუ პირველ რიგში უნდა გავიგოთ აი ეს რა ტიპი არის რა. აი ეს ჩანაწერი, რომელიც გამოგვაქვს console write line-ში და რომელიც აი ეს ჩანაწერი, რომელიც პასუხისმგებელია, რომ უკუღმა დაბეჭდოს პირიქით შეხედოთ ჩვენს ასე ვთქვათ მასივს და ამოიღოს პირველივე ელემენტი. თუ მივიტანთ ამასთან დავინახავთ, რომ ეს არის ინდექსი. ანუ ცალკე არის ტიპი შექმნილი ინდექსი. თუ დავაჭერთ F12-ს და გადავალთ ამ ინდექსზე, დავინახავთ რა ტიპიც არის ეს. დავინახავთ პირველ რიგში რას, რომ ეს არის სტრუქტურა. რა არის სტრუქტურა და დეტალურად როგორ მუშაობს, ეს ჩვენ არ ვიცით, ამას მომავალ გაკვეთილებში გავიგებთ. მაგრამ ჩვენ შემიძლია გითხრათ, რომ უკვე გქონდა შეხება სტრუქტურებთან. მე მგონი ამაზე ადრეც გქონდა ლაპარაკი, მაგრამ გავიმეორებთ, მაგალითად, როცა ჩვენ ვიყენებდით int ტიპის ცვლაც, თუ გადავიდოდით, ასე ვთქვათ, int-ზე და შევხედავდით რა ტიპის არის ის, int ტიპიც არის სტრუქტურა. ამაზე გქონდა საუბარი, მე მგონი ჯერ კიდე პირველ ლექციაში და ამ სტრუქტურას ქვია int22, ხო? bool ტიპიც არის სტრუქტურა. როცა ვიყენებდით bool ტიპს, ჩვენ რეალურად ვიყენებდით სტრუქტურებს. ხო, აი ესეთივე ტიპი არის აი ეს ჩვენი ინდექსიც, რომელიც ახალ დამატებული არის C#-ში. მაგრამ თლად ეგეთი ტიპიც არ არის. ანუ ცოტა განსხვავებული არის. დეტალებში აღარ ჩავალ. ეხლა რა განსხვავებს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ დავწერ ესეთ ჩანაწერს, რომ index my index და აი ამ ჩანაწერში შევინახავ აი ამ ნიშნულობა my array 1-ს, უბრალოდ ანუ აი აქ რასაც აქ მიწერ my array 1-ს არა my array ბიტური არათი 1-ს. ანუ აი ამ ტიპს არ ვიცი სხვა სახელი რა ქვია, აი ამ ესეთ სამკუთხედს უნდა მოვიძიო მე ბიტური ოპერატორი რაღაც არა თუ რაღაცა ეგეთი მსგავსი ქვია როგორც მახსოვს. ხო, მაგრამ უფრო ესეთი სახელი უკეთესი თარგმანი მე მგონი არც არსებობს.
ხო, ანუ თუ აი მას ჩავწერ ესე და აი პირდაპირ როგორც სულად შევინახავთ რაღაცა მონაცემს, ისე თუ შევინახავ და გავუშვებ, ხო? დავინახავთ, რომ აი ეს ჩვეულებრივად მიიღებს ამ პარამეტრს და აი ეს my index-ი თუ გამოვიტან console write line-ში, აი ჩვეულებრივად იმუშავებს ისე როგორც უნდა მუშაობდეს, ხო? როგორც წეღან მუშაობდა. აქედან გამომდინარე, ეს არის წარმოიდგინეთ ჩვეულებრივი მონაცემთა ტიპი, რომელსაც ვიყენებ ისე როგორც ვიყენებთ სვლადებს, ხო? მაგრამ თლად ჩვეულებრივი მონაცემთა ტიპი არ არის, ხო? იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი რაღაცა ერთ პარამეტრს კი არ იღებს, ხედავთ რომ ცოტა განსხვავებულ პარამეტრებს იღებს, ხო? ანუ იღებს აი ამ ბიტურ ოპერატორს და იღებს რაღაცა რიცხვს. ამას რო თავი დავანებოთ, ამას აქვს რაღაც თავისი მეთოდები, რომელიც ვიცით, ხო, რომ აი თუ დავწერთ my index და დავცვალთ წერტილს, ჩამოიშნება რაღაცა მეთოდები, ხო? ამ ჩამოშლილებიდან ხედავთ ორ მეთოდს, რომელსაც ეწოდება isFromEnd, რომელიც არის bool ტიპის მეთოდი, ხედავთ აი აქ რომ bool ტიპის, ანუ აბრუნებს bool ტიპს და ჩამოიშლება მეორე მეთოდი value, რომელიც არის int ტიპისა. მოდი ახლა პატარა რაღაცას დავწერ და დავინახოთ როგორ მუშაობს ეს value ტიპის მეთოდი და isFromEnd მეთოდი. ეს my-array წავშალოთ, ეს 4 კუთხედები წავშალოთ და ეგრევე შევინახოთ აი ეს ერთიანი ოღონდ პირიქით, ხო? და console write line-ში გამოვატანინოთ აი ესეთი რაღაცა, რომ is from value იყოს value, უბრალოდ my index-ის value, ხოლო is from end, my index-ის is from end. გავუშვათ და ვნახოთ. გავუშვათ და ვნახოთ, რომ ეს მუშაობს სწორად, ანუ value უდრისო 1-სო, გვეუბნება, is from end უდრის true-სო. ეხლა რას ნიშნავს ეს ჩანაწერები? Value არის ის მნიშვნელობა, რომელსაც ვიღებთ აი ჩვენ მასივიდან. ანუ ჩვენ შემთხვევაში პირველივე ბოლოდან მოყოლებული პირველი რიცხვი. შესაბამისად, value არის ერთიანი. ანუ index ტიპისთვის ეს ბოლოდან აღებული პირველი რიცხვი აღინიშნება 1-ით, როგორც ვიცით და აი ეს ერთიანი არის value. ანუ აი ეს ბოლო ელემენტი, მასივის ბოლო ელემენტი. Is from end არის აი ეს ბიტური ოპერატორი არა. ანუ რადგან მე ვიყენებ ბიტურ ოპერატორ არას, is from end მეთოდი აბრუნებს true-ს. კიდევ ერთხელ გავუშვათ და ვნახოთ, ანუ is from end არის true, value, ანუ მნიშვნელობა არის 1. ანუ მოყვები ბოლოდან და იღებ პირველივე value-სო რა. აი ესეთ რაღაცას გვეუბნება ეს ორი აი ამ ორი მეთოდის თანხვედრა. ეხლა მე რო ეს ბიტური ოპერატორი არა წავუშალო და ისე გავუშვა, value ისევ დარჩება ერთიანი, მაგრამ is from end უკვე გახდება false, ხო? ანუ ბოლოდან აღარ მიყვება. ხო, ეხლა მოდი ბიტური ოპერატორის დავწეროთ. წერან როგორც გვეწერა და აი ეს value შევცვალოთ, ხო? ანუ ეს ინდექსი შევცვალოთ უბრალოდ, ხო? ანუ ეხლა უკვე ხედავთ value გახდება 3 და ეუბნება რომ შეხედეო მესამე ელემენტს, ოღონდ მოყევი is from end, ანუ მასივს წამოყევი ბოლოდანო. და შესაბამისად is from end მეთოდი დააბრუნებს შედეგად true-ს. ანუ კიდევ ერთხელ, ეს სამიანი პასუხისმგებელი არის აი ამ მასივის რომელი ინდექსს შეხედოს, ხოლო ეს ოპერატორი, რომელიც მის წინ დგას, პასუხისმგებელი არის მასივის გაუყვეს წინიდან თუ არ გაუყვეს წინიდან. ანუ აი ამ ორ მეთოდს იყენებს აი ეს ტიპი my index-ი ამ მაგალითიდან გამომდინარე. შესაბამისად, ეხლა რომ დავწეროთ console write line my arrays my index-ი, ხო? ეს ჩვენი მასივი მიხვდება, რომ იმან უნდა დააბრუნოს მესამე ინდექსზე მდგომი ელემენტი და
მასივის iterაციას უნდა დაიწყოს ბოლოდან. იმიტომ რომ ჩვენ ვეუბნებით my index-ში ამას. შესაბამისად ახლა თუ გავუშვებთ ამას, დავინახავთ რომ შედეგად აიღებს ბოლოდან მესამე ელემენტს, ანუ ბოლოს არა, არც იმის გვერდზე მდგომს და არამედ შემდეგ ელემენტს, რომელსაც ვხედავთ რომ გამოსული არის კონსოლში. აი ესე მუშაობს ეს ჩვენი index სტრუქტურა. ხო, მოდი ახლა კიდევ უფრო ღრმად შევიდეთ სირთულეებში და შევხედოთ როგორ შეგვიძლია ეს index my index-ი შევქმნათ და ინიციალიზება გავუკეთოთ მეორენაირად. აქვს ერთ new index და აქვს კონსტრუქტორს. ნუ აი ეს უკვე ძალიან მომავლის თემაა, ანუ არც ისე მომავლის შეიძლება, მაგრამ რა არის კონსტრუქტორი და როგორ მუშაობს, ამ ლექციაში დარწმუნებულად დამწყებები ვერ გაიგებენ. აქედან გამომდინარე, ეს my index-ის new index-ის კონსტრუქტორი იღებს ორცალ პარამეტრს. თუ გადატვირთულ პარამეტრებს შევხედავთ, ორ პარამეტრს იღებს, ანუ ერთი არის int ორი კონსტრუქტორია, ერთი არც ერთ პარამეტრს არ იღებს, მეორე პარამეტრი იღებს ორ ტიპს int ტიპია პირველი, ეს არის value და bool ტიპი არის is from end, რომელიც აბუნებს ან true ან false. შესაბამისად, ანუ ის ტიპები რა ტიპებსაც გადავცემდით ხელით, ხო? შესაბამისად ამ ტიპებს გადავცემთ კონსტრუქტორში, იგივენაირი პრინციპით. შესაბამისად, მე თუ კონსტრუქტორში გადავცემ 300-ას და გადავცემ ნიშნულობას true, ეს იქნება იდენტური ჩანაწერი იმისა, რაც მქონდა წინა შემთხვევაში, ანუ true ნიშნავს, რომ კი ბატონო წამოღები ბოლოდან და მესამე ინდექსში მდგომი ელემენტი დაბეჭდა. შესაბამისად, თუ გავუშვებთ ახლა ამ ჩვენ პროგრამას, დავინახოთ, რომ I am my index-ის value უდრის 3-ს და is from end უდრის true-ს. და 90-ს ბეჭდავს, ხო? კონსოლში. ნახოთ, კი ბატონო, 1 2 და აგერ მესამე მნიშვნელობა 90-ია. და შესაბამისად მუშაობს აბსოლუტურად იგივენაირად, როგორც წეღარ. ნუ ვინც ვერ გაიგოს ჩანაწერი არ აუშავს, უბრალოდ გაატარეთ ამ შემთხვევაში არ დაგჭირდებათ. როცა დრო მოვა ავხსნით და გაიგებთ ყველაფერს. და თუ აქ მივუთითებთ false, ან საერთოდ არაფერს არ მივუთითებთ, იმიტომ რომ default მნიშვნელობად იქ გაწერილი არის ამ ინდექსის პარამეტრად false და ესე გავუშვებთ, ავიღებთ ამ მნიშვნელობას, რომელიც დევს მესამე ინდექსზე, ოღონდ is from end არის false. შესაბამისად მიყვება თავიდან, მარცხნიდან მარჯვნივ. აქედან გამომდინარე, გავიღებთ 0 1 2 და მესამე ინდექსზე შენახულ პარამეტრს. ნუ გამოვიკვლიეთ ინდექს ტიპი, შეიძლება ითქვას შიგნიდან გავიგეთ როგორ მუშაობს და მოდი ახლა გამოვიკვლიოთ ტიპი range. და ვნახოთ რა ტიპი არის ის. ანუ range ერთ ესე range დავუშვათ ამასაც დავუშვათ my range და უთითებთ ორ მნიშვნელობას, ხო? ანუ საწყის მნიშვნელობას და საბოლოოს დავუშვათ მივუთითოთ 1-იანი და 4-იანი. შუაში ვუსვათ ორ წერტილს, რომელიც აღნიშნული არის აი ამ range-ისა, ხო? ხო, და მე ჩვეულებრივად შეგვიძლია ამ ჩვენს my arrays ინდექსებში მივცეთ my range-ის მნიშვნელობა და მივიღოთ რაღაცა ახალი მასივი, მაგალითად my array 2. array 2. აი ესე. და ეს მნიშვნელობა იქნება აღებული პირველი ინდექსიდან მეოთხე ინდექსამდე. ნუ ჩვენ ეს მაგალითი განვიხილეთ, მაგრამ ნუ ეს პირდაპირ hardcode-ად ვწერდით აი საწყის და საბოლოო ინდექსებს ცალკე ცვლადში არ ვინახავთ. ხო, იქიდან გამომდინარე, ეს ორივე range ეს არის სტრუქტურა. ჩვენ შეგვიძლია ის შევქმნათ როგორც სტრუქტურა. მაგალითად range, my range თუ უდრის new range, ჩვეულებრივად კონსტრუქტორში ის იღებს, თუ გადავხედოთ მის კონსტრუქტორში მისაღებ პარამეტრებს, ეს არის იღებს ორ პარამეტრს. და საინტერესო ის არის, რომ თუ დავაკვირდებით რა ტიპი არის ეს პარამეტრები. ეს range იღებს ინდექსებს პარამეტრად. ხედავთ? ანუ ერთ-ერთი მათგანი ამ ორი პარამეტრიდან პასუხისმგებელია
დიაპაზონის საწყის მნიშვნელობაზე, ანუ დასაწყისზე, მეორე მათგანი პასუხისმგებელი არის დასასრულზე. ანუ თუ მე კონსტრუქტორში დავწერა ესეთ რაღაცას, რომ ერთიანი მძიმე და ოთხიანი. ანუ ეს იქნება იგივე მნიშვნელობა, რაც დამეწერო ერთიანი, ორი წერტილი და ოთხიანი, ოღონდ გარეთ. ანუ კონსტრუქტორში ეს ცოტა სხვანაირად იღებს პარამეტრებს, მაგრამ მნიშვნელობები იდენტურია. თუ დავდგებით, მაგალითად დავწერთ ერთიანს დავსვათ მძიმეს, დავინახავთ, რომ პირველი ინდექსი არის სტარტისთვის განკუთვნილი, მეორე ინდექსი არის ენდისთვის განკუთვნილი. აქედან გამომდინარე, ესეც მუშაობს იდენტურად კონსტრუქტორში იღებს ორ პარამეტრს, მაგრამ ეს პარამეტრები, რომელსაც ეს range იღებს, არის ინდექსები, თვითონ არის ინდექსები. აქედან გამომდინარე, ეს ორი მნიშვნელობა ძალიან გადაჯაჭვული არის ერთმანეთზე. და თუ გავუშვებთ ახლა აი ამ ერთიანით და ოთხიანით კონსტრუქტორში გადაცემულ მნიშვნელობას, დავინახოთ, რომ მასივში ბრუნდება იგივე რიცხვები, რა რიცხვები წეგან გამოვიდა მაგალითიდან გამომდინარე. და თუ ასე ვთქვათ, კიდე პლუს შევიხედავთ აი ამ მასივში და უბრალოდ აი my range-ში, სადაც გადავცემთ მნიშვნელობებს, ხო? range-ის my range. თუ შევხედავთ და ჩამოვშვით, ხედავთ, რომ ეს იღებს ორ მნიშვნელობას, end-ი და start-ი. ორივე არის მეთოდი და ორივე არის ინდექსის ტიპის. ანუ start-ი იღებს საწყის მნიშვნელობას, ინდექს, ან დიაპაზონის საწყის მნიშვნელობას, end-ი იღებს საბოლოო მნიშვნელობას. თუ თავის მხრივ start-ს და end-ს ჩავშლით, შეხედეთ რა არის აქ, ანუ ეს იღებს start-ი თავის მხრივ ორ მეთოდს, ეს არის value და ეს არის is from end-ი. ისევე როგორც ინდექსი, იმიტომ რომ ეს start-ი და ინდექსი თავად არის ინდექსის ტიპისა. და შესაბამისად აი ესე მუშაობს end-ის შემთხვევაში იგივე არის, ხო? აი ესე მუშაობს ეს ორი მონაცემთა ტიპი, ორივე სტრუქტურა. შესაბამისად, რადგან ჩვენ მუშაობთ range-ებთან და ვიცით, რომ range-ები პარამეტრებად იღებენ ინდექსებს, შეგვიძლია პირდაპირ აი ეს ყველაფერი წავშალოთ და შეგვიძლია range-ს პირდაპირ გადავცეთ, ასე ვთქვათ, პარამეტრები, მაგალითად, ოთხიანი და ერთიანი და ორივე წინ მივწეროთ ბიტური ოპერატორი არა. რა ვიცი, სამის სახელი მაგიჟებს, მაგრამ ნუ უნდა მოვიძიო რაღაცა იქნებ წესიერ სახელი ერქვა ცოტა, თორე ყოველ ჯერზე ეს ბიტური ოპერატორი არას თქმა ცოტა ძნელია. შესაბამისად, აი ეს my range და შეინახავს თავის მნიშვნელობას ბოლოდან მეოთხე ელემენტისა და ბოლოდან პირველი ელემენტამდე. კი ბატონო. მთელი ეს მნიშვნელობა ეს რასაც ეს დააბრუნებს, შეგვიძლია პირდაპირ შევინახოთ რაიმე მასივში და აი ახალ მასივში პირდაპირ მივიღებთ range-ს. ხო. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო კონსტრუქცია საკმაოდ. და საკმაოდ მოსახერხებელიც. ხო, ნუ მასივის მაგალითზე და რიცხვითი მონაცემების მაგალითზე მე მგონი ყველაფერი გავიგეთ, მოდი ახლა შევქმნათ იგივე და ასე ვთქვათ, ნახოთ როგორ მუშაობს იგივე რაღაცა ტექსტური ტიპის მონაცემის მაგალითზე. მაგალითად შევქმნათ string რაღაცა, რომელიც უდრის მაგალითად hello world-ს და სამი ძახილის ნიშანი დავუსვათ, ეს კლასიკური პროგრამისტული ფრაზა, ხო? hello world და მოდი ახლა აი ეს ჩვენი range-ები და ჩვენი ინდექსები აი ამ string ტიპზე გამოვცადოთ. ნუ string ტიპის თავის მხრივ მასივი არის, რომელიც ასე ვთქვათ, რიცხვითი პარამეტრების მაგალითად იღებს ასოებს, ხო? და ამ ასოების ჩაწერის ფორმატი ჩვენ ვიცით, ეს არის char-ი. შესაბამისად, string-ი არის char-ების მასივი. შესაბამისად, მე თუ ახლა აი console write line-ში დავწერ a და ოთხკუთხა ცხრილებში გადავცემ მნიშვნელობას 0-ს და გამოვიტან, მივიღებ პირველ ასოს, რომელიც მითითებული გვაქვს აი ამ იცვლათში და ეს არის h, ხო? Hello world-ის პირველი ასო არის h. აქედან გამომდინარე, ანალოგიურად უნდა იმუშაოს ბიტუ ინდექსატორმა, ინდექსმა string-ების შემთხვევაშიც. მაგალითად, მე თუ ავიღებ ბოლო ციფრს
ბოლო ციფრსკერა ბოლო ASOS აი ამ ჩვენი ფრაზიდან და გამოვიყენებ ინდექსატორს ჩვეულებრივად გავუშვებ და დავინახავთ რომ აი დააბრუნებს ჩვენს კონსოლში ძახილის ნიშანს ძახილის ნიშანი დაიბეჭდება ხო რა ვიცი ანალოგიურად მუშაობს სტრინგების შემთხვევაშიც მოდი ახლა ავიღოთ ეს ინდექსატორი დავსვათ და ავიღოთ ნულიანი ხო ანუ რა მოხდება თქვენი აზრით გავუშვათ აბა და ვნახოთ system out of range exception-ი მოხდება კი ბატონო აი იმიტომ რომ გასული არის ეს ჩვენი ჩანაწერი მასივის საზღვრებს გარეთ ანუ hello world-ის საზღვრებს ცდება და ანუ ანალოგიური წარმატებით გამოვიყენებ დიაპაზონებსაც აქ დავუშვათ თუ მე მინდა რომ ავიღო ჩემი ამ ტექსტიდან სიტყვა hello მე უნდა მივუთითო ესეთი რაღაც ანუ ის ოთხკუთხა ფრხილებში დავწეროთ ესეთი რაღაც დავწეროთ ნულიანი დავუსვათ ორი წერტილი და 0 1 2 3 4 და 5-იანი დავუსვათ აბა ეს თუნდა აიღოს hello დიახ კი ბატონო აი ჩვეულებრივად კონსოლში დაიბეჭდა სიტყვა hello ну შემიძლია ეს ნულიანი საერთოდ მოუშალო იმიტომ რომ ეს თვითონაც მიხვდება რომ 5 პირველი 5 აიღოს თუ წინ არაფერი არ ეწერება და ისევ იგივე ტექსტს დაბეჭდავს კონსოლში სულ ეს იყო დღეს რაც მინდოდა რომ თქვენთვის ამეხსნა ვფიქრობ საინტერესო ლექცია გამოგვივიდა შევეხეთ შედარებით ახალ ტექნოლოგიას რომელიც დაემატა C# 8-ში და შეიძლება ბევრი საკითხი მაინც ბუნდოვანი იყო თქვენთვის მაგრამ ვფიქრობ რომ ვინც ბოლომდე უყურა და ვინც ყურადღებით უსმენდა ეს რაღაც მე მგონი გასაგებად ახსენე ყველაფერი რაღაცები შეიძლება ბუნდოვანია მაგრამ ამან არ შეგაშინოთ ჩვენ აუცილებლად ამ საკითხებს ყველა საკითხს რაზეც გვქონდა საუბარი მოვუბრუნდებით და მე მოგვიანებით როცა თქვენ თავად გადმოახვევთ ამ ვიდეოს და ხელახლა უყურებთ დარწმუნებული ვარ თქვენთვის უკვე კითხვის ნიშნები აღარ იქნება და ყველაფერს გაიაზრებთ ხო დღეს მოდი დავასრულოთ ამით გისურვებთ წარმატებებს მადლობა ყურადღებისთვის